Καλό κάνατε. Και καθίσαμε εκεί, მე κυρίა ვასო და κυρίა ბენი. მოდი მე წამოვიღებ ჩანთას. მე უფრო სწრაფად. რიხი რიხინით მოდის. დედიკო მთელი უბანს გაეღვიძა, მომე. წამოვიღებ და მე სკოლასთან მოგცემ. ცოცხალი თავით არ თმობს მის ჩანთას. ცოცხალი თავით არ თმობს მის ჩანთას. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. ჩვენ მივდივართ სკოლაში. მე ჩემი დაიკო მიყვარს. შენ დაიკოსაც ძალიან უყვარხარ. ამ დილით ძალიან სიყვარულის ბუშტი ქონდათ, გამსკვდარი ძლივს დავაწეწკნათ ერთმანეთს. ეხლა მივდივართ სკოლაში, დავტოვებ ევეკოს. მერე უნდა წავიდე ცოტა ხანი სადმე ყავას დავლევ და წავალ მერე პეპკოში. შენ უნდა მოგვიტანო ჩვენთვის ლოლიპოპი. ლოლიპოპი მთავარია, დედა. ლოლიპოპის გარეშე არ შეგვიძლია. ხო და მერე უნდა წავიდე პეპკოში, იმიტომ რომ ევეკოს არაფერი საზაფხულო შორტი და მსგავსი ფეხი არა გიცურდეს ფრთხილად. შორტი და მსგავსი არაფერი არა აქვს. და რაღაც უნდა უყიდო. ხო და წავიდეთ მოკლედ ერთად. ხო? ხო? ხო. ტადამ! ვუყიდე გოგოს რაღაცები. და კიდე ჩემთვის ვიყიდე რაღაც, რაც ძალიან ძალიან მინდოდა დიდი ხანი და რატომღაც ხან მერე ვიყიდე, ხან ის, ხან ეს გაგეცინებათ ახლა რა ვიყიდე რო ნახავთ. და დანიელუშკას უყიდე ქუდი, შლაპა. ნუ ეს იმიტომ რომ ევეკოს რომ უყიდეთ მაშინ ზე იმისთვის. დანისაც მოუნდა და შევპირდი რომ გიყიდი თქვა და ხა გავახარებ და წავიდეთ ერთად ვნახოთ. რეები უყიდე. კარგი გადაჩხერ. აბა რა, ნელა ოღონდ არ გატყდეს, კარგი? მინის არის და არ გატყდეს. აი, ნო. შათ. მაცივარში. აა. ფრთხილად მათხოვე. მოდი. ერთი წუთი მათხოვე. მე ავიღებ ჩემშის. ხო, ერთი წამი მათხოვე. არა. მე ეს თეფშია და ის და თეფში. მათხოვე ერთად დავანახო, აბა ესე. არა, მე ხარ. მე ივარ. შენ ერთი ერთი მე. მაგ ეს თეფში ქალაქისთვის. მოდი ეს დავახუროთ თავს ესე როგორ გამოჩნდება ლამაზად ვნახოთ. არ გამოჩნდება. იმიტომ რომ მე მაქვს ესეთი ლამაზი თეფში, იმიტომ მე მაქვს ხარ ჩემი გოგო, იმიტომ რომ სამაჯური აბა აჩვენე როგორ გიკეთია კოღოების სამაჯური. ნელა, ნელა ამას რო აქნევ აქეთ იქეთ. მოგეწონა სამაჯური? კი, იმიტომ რომ მე გამოიწე უკან რომ გამოჩნდე. არა, ჯერ მე. ხო, არა, უკან დაიწიე ცოტა რო გამოჩნდე კარგად. მოდი, ესე. ნელა ოღონდ ეს არ დაგივარდეს. ესე ვაჩვენოთ, ნახე? აი, დედიკომ პეპკოში როგორი საკარაქე იყიდა. მომენტი მაგი. მე მაქვს ეს თეფში სამაჯური მაქვს და მე მაქვს ფორის მდერები და რა მიყიდა. რა გიყიდე? ჩემი ქუდი მოდი დანახო. როგორ გიხდება? აი ესე. აი. რა საყვარელია. ძალიან გიხდება. ერთი წუთში. აუ, მინდა რომ შემიჯნო. ესე? აა, ძმა მიდიოდი. ერთი წუთი მაშინ ადექი ეს ტანსაცმელი ავიღო აქ, ტანსაცმელს აძიხარ. მასე გეტკინება. გეტკინება მას. არა, მე რა მოვიძრო. ხო, მაგრამ აი ესენი ხო უნდა მოვაძრო? ხო უნდა მოვაძრო, დე? მამე. აჰა. აჰა. რეზინით მოვაძრო? ესეც მოვაძრო? კი. აჰა. მოგაძრე. ახლა დაგანახებ. ვაუ, რა მაგარია. მამე ახლა ჩემს. ნელა, ფრთხილად, მოდი კარგად ვაჩვენოთ არა, ესე. მე მაქვს ესეთი ჩემში. საკარაქე. საკარაქის. საკარაქის არა, კარაქისთვის. კარაქისთვის ლამაზი მაქვს მიგვარს. ნელა ოღონდ არ გატეხო. მოდი შენ აქ დაჯექი ეხა, აგერ გვერდით დამიჯექი, ესე. არა. ტანსაცმელი უნდა ვაჩვენო ერთი წუთით, შეიძლება? არა, ჯერ მე ვარ. შენ აღარა უნდა გითხრა. მე, ერთი, ორი, სამი. ახლა შენ დედა. ეხლა მე? ძალიან გიხდება ქუდი. მოდი ორივე. ორივე ვიყოთ. კი. ოკეი. მე გვაქვს. ხო? ჩა ფში. არ გადგინდეს ეს ფრთხილად. ხელი არ გაიჭრა, თორე მაგის გატეხვას კი არ ვრჩივი. ესე იგი, რა ვიყიდე პეპკოში 27 ევრო და 80 ცენტად. მე ვიყიდეთ ესეთი საკარაქე. საკარაქე. ვიყიდე ქუდი. ევეკოს ვუყიდე შორტი. მე მაქვს ეს ქუდი. ესეთი ზედით. გადაშის. კიდევ ესეთი შორტი. ეს ვევეკოსი შორტი კია უნდა ჩაიცვა. ესეთი ზედით. ეს ვევეკოსია. კი ბატონო. კიდევ ესეთი შორტი. ეს ვევეკოსი შორტი კია. ესეთი ზედით. ლემონი ზედა. ლიმონიანი ზედა. კიდევ ესეთი შორტი. ლემონი შორტი კი. აი ესეთი ზედით. იყო ძალიან დიდი არჩევანი, მაგრამ არ იყო ზომები, ხო? კი. და რაც შევძელი ეხლა პირველი ეტაპისთვის. მე მაქვს ეხლა მაგის ჩაში. ესეთი რაღაცები შევუძინე და ეს ყველაფერი დაჯდა 27 ევრო და 80 ცენტი. კი, მაგის გარეთ უნდა გავიქეთო? ქუდი? კი. კი, ქუდი გარეთ უნდა დაიხურო. აა, ჯერ რო ამათ გო. მზემ რომ არ შეგაწუხოს, ხო? აა, მე მოდით მა დაგივარცხნო. არა. დაგივარცხნი და უკან ლამაზად. მე ვარ ეს გაგივარ მე რა ხარ? დედა შვედე და ეს ჩემი გოგო ლამაზი პრინცესა ბალერინა არის. შენ უფრო ლამაზი ხარ, დე. მე ვარ პრინცესა დედა ბალერინა მამიკო პრინცი ბაბაკო ბალერინა მამიკო პრინცია? მამიკო პრინცია? მოდი გაგისწორებ უკან არა. და ასე. ასე გინდა? კი. სხვათა შორის Lidl-ში შევიძინე ესეთი სავარცხალი. მე მაქვს ეს სავარცხალი. მივეცი 2 ევრო. და ისეთ კარგი გამოდგა. ესეთი ლამაზი როგორც მიუცემ ეს სავარცხალი. მიუცემ არა, მივცემ. მივცემ ჩემი სავარცხალი. წამო ეხლა გავრეცხოთ ეს. იმიტომ რომ მე ვარ ჯანშეზე მე ძალიან. სად იყავი შენ ეხლა ვინ ნახე? აცი გუგო თავი. ვინ ნახე? ევე? ევე ვნახეთ. გამოვისეინეთ მე და დანიფ სკოლასთან, ხო? ჩემო პრინცესა. გამოვისეინეთ რაღაც მისატანი გვქონდა აქ სკოლასთან და ევეს ქონდა დიდი დასვენება. და მოკლედ ნახეთ ევეკო, ხო? ბუცუნა. რა იყო დედა გენატრება ევეკო, მაგიტო ხარ მოწყენილი? ამა ქუდი როგორ გიხდება გოგო? წავედით ახლა სახლში, ცხელა, საკმაოდ ცხელა, საკმაოდ. ვითომ ზღვაზე წასვლის ამინდია? აა, რა სიტყვაზი თქვენ? ესეთი ორიგინალური სადილი მოვუმზადე ზურაბს და ჩემ თავს დღეს რაღაცნაირად ამნაირი სტილის ხასიათ, ამნაირი საჭმლის სტილის ხასიათზე ვიყავი, ნუ უფრო სწორედ ხორცი მქონდა მაცივარში. ეს ატრია მე თვითონ მოვამზადე. წვენი არის ისეთი ცხარე, მერე ზურაბი მოიკითხეთ როგორ იქნება. ხო და ნახოთ ეხლა რო შეჭავს თუ ეწონება, თუ არ გამოუშვა. დრაკონივით პირიდან ცეცხლი ხო კაი? კვეჩხი! კვეჩხი, გინდა კვეჩხი შენ? არის შენთვისაც. შენთვის კიდე კატლეტი არის და კარტოფილი. ხუმელში გამომცხვარი. ცხელია, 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 ცხელი. მაკამონი. მაკამონი არა, ატრია. ნუ მაკარონივითაა რა. ოღონდ ცხარია, ცხელია. ძალიან ცხელია. მოგწონს? კი. ა? ლამაზი ფერია. ლამაზი ფერია? ოკეი, ეხა შემდეგ გავისინჯოთ. დატრიალდი? შემდეგ. შემდეგი. ესეც მეორე. მოგწონს? კი? ჩემი ფერათიო. ხო კარგად აქვს? კი, სიხარ, შენ ტიკიც რა კარგად აქვს. კი, 19 წლის ბოლშისა. მაჩვენე აბა. ნახე, ზურა მოდი ნახე, ლიმონები. ლიმონი. ო შენ სახელზე როგორ ხდება? თმებიო ხო დავბანე ხო და თმებიო არ გამიშრო ზაფხული ხოაო თვითონ გამიშრება. თვითონ გაგიშრება თმები? მოგეწონა? ერთი დაგვრჩა კიდე. აი დანი როგორი გოგოა, როგორი პრინცესული კაბა აცვია, დატრიალდი დამენახე. რა გაქვს სახეზე? ნუ იწიწკნი. მანდ კოღოს ნაკბენი გაქვს, ნუ შვები მასე. ვაუ, რა მაგარია. საოცარი პრინცესა ხარ. ვაუ, დიდი მადლობა. ჩემო სიცოცხლე. ესეც მეოთხე. ესე და მეგონა რომ 1 2 3 4 5 6 7 8 9. პრინცესა! ძალიან ხდება ყვითელი. პატარა ომი და ყვითელი. გახსოვს ორკესტრაში სიხარულო, გახსოვს ორკესტრაში ნაყიდი რო ქონდა ლიმონიანი ზედა ყვითელი შორტიკით? ხო. წინა ბისერებივით რო ქონდა რა. დაბადების დღე. აიმე მატრაკვეცა მატრაკვეცა. დაგვეხვათ აბრუ.